შოვის ტრაგედიიდან მეცხრე დღეს დნმ ექსპერტიზის შედეგების ნაწილი ცნობილია. სოფო ყარალაშვილის სიკვდილი დადასტურდა. ახლა ექსპერტიზის პასუხების მოლოდინშია სოფო ბაკურაძის ოჯახი. მათ სალომე ბოკუჩავა შეხვდა, რომელიც ახლა სტიქიის ზონიდან გვიერთდება პირდაპირ ეთერში. სოციალური ქსელის საშუალებით ჩვენ შევიტყვეთ, რომ ყარალაშვილის სოფოს დნმ კვლევა ოჯახის წევრებისთვის გახდა ცნობილი და მისი დაღუპვის შესახებ ინფორმაცია დადასტურდა. თავად ოჯახის წევრები ავრცელებენ ამ მძიმე ცნობებს სოციალური ქსელის დახმარებით. სოფო იმყოფებოდა შოვის ტერიტორიაზე საკუთარ ძმასთან და მეგობართან ერთად. მძიმე ტრაგედიის დროს დაკარგულად ითვლება ამ დრომდე სოფო ბაკურაძეც. სოფო ბაკურაძის ოჯახის წევრებთან დღეს ფორმულას ჰქონდა კომუნიკაცია. მისი ოჯახის წევრები გვეუბნებიან, რომ გასული დღეების განმავლობაში ნაპოვნი ქალის ცხედრების ამოცნობის პროცედურაზე იმყოფებოდნენ თავად. ერთ-ერთ მათგანს ახლა უტარდება დნმ კვლევა და ოჯახი შედეგების მოლოდინშია. სოფო ბაკურაძე არის 21 წლის ახალგაზრდა ქალი და მას 3 წლის შვილი ელოდება სახლში. სოფო ბაკურაძის ოჯახის წევრები ახლა მოლოდინის რეჟიმში არიან. სოფო შოვში მუშაობდა იმ კოტეჯების ტერიტორიაზე, რომელიც სრულად არის განადგურებული და 3 აგვისტოს შემდეგ ოჯახის წევრებს კონტაქტი გაუწყდათ მასთან. სოფო ბაკურაძე 23 წლის მარტოხელა დედა სტრდის ლუსის მარტოდ ცხოვრობდა შოვში, მუშაობდა ესე ზაფხულობით შოვში გელასთან. ძალიან ჩვეულებრივი ადამიანი, თბილი მოწესრიგებული გოგო იყო. 3 აგვისტოდან დაკარგული არის სტიქიიდან გამომდინარე. დილით გავიდა 3 აგვისტოს შოვში მუშაობდა დამლაგებლად. იმის მერე არ გვინახია, ველოდებით დღემდე დღეს პასუხს. ჩვენ დღეს ვიმყოფებოდით სომალ ნაკიეთში, ეც გახლავთ ადგილი, სადაც დღეს ადამიანის ცხედარი იპოვეს. ჩვენ ვიმყოფებოდით მანაგაძეების ოჯახში, სადაც გვითხრეს, რომ სწორედ მათი საცხოვრებელი სახლის გადასწრივ მოხდა შემთხვევა. მაშველებმა მიაკვლიეს მამაკაცის ცხედარს. ადამიანებს აქვთ განცდა, რომ დაავადებების საფრთხე მატულობს იმ პერიმეტრიდან გამომდინარე, სადაც ბოლო დღეებში ხდება ცხედრების პოვნა. საუბარი არის უკვე შოვის გარეპერიმეტრზე. მეტრზე 1 ცხედარი და 1 ფრაგმენტი დღეს მე-20 და 22 კილომეტრზე იყო ნაპოვნი შოვიდან. ასევე საზიაგო სამუშაოები მიმდინარეობს 30 კილომეტრიან მონაკვეთზე მდინარე რიონში. ადგილობრივები გვიყვებიან, რომ შიში და სტიქიიდან სტიქიამდე ცხოვრობენ. რაჭის მოსახლეობა ცხოვრობს სტიქიიდან სტიქიამდე. აი ნახეს, გვამი იყო იქით ამ ხარეს, ესე გადაწოლილი იმაზე კვაზე. ადგილობრივებმა ნახეს ანუ? არა, მაშველებმა მონახეს. მაშველებს უნახიათ, აქ მანდ იყვნენ, აი მანდ. უცოტ ამ სახლის პირდაპირ გადასულ. ვერა იქ აქედან ვერ გავიდნენ რიონში და ქვევიდან შემოვიდნენ იქიდან. ამოიარეს და იქიდან გაიყვანეს. ნავები ჩავიდნენ? მე არ დამინახიან ნავი, იქიდან ფეხით ამოვიდნენ გონი. ნავები კი მოიყვანეს, ნავები იყო. ხოლო ახლა კატერი მოიყვანეს. კაცი იპოვეს დაღუპული და რაღაც ნაწილი კიდევ. შეულის რაღაც ნაწილი. როგორც ჩანს, აქამდე მდინარეში არ ეძებდნენ. მე ვფიქრობ, რომ აი მასაში ეძებდნენ მიცვალებულებს და ეს უკვე გამორიყული ყავდა მდინარეს თვითონ. სოფლიდან გამონაჟური წყალი ჩამოდის და აი აქ გვიდგება სახლის ბოლოში. იქიდანაც რომ რამე გასასვლელი არ დაუტოვეს ჩებირს, რომ არხი ხო არის გაყვანილი და იქიდანაც რომ რამე ადიდდეს ღმერთმა და გვიფაროს, ჯებირები კი კარგად არის ზემოთ გაკეთებული, მაგრამ აი აქ უკვე მიფუჩეჩებულია. თვით ვაჟა ამბობდა, რომ ბუნება მბრძანებელიაო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტი უნდა გააკეთოს მთავრობამ, რომ აი ამ უბედურებას აგვაცილოს. შეიძლება უკვე ეპიდემია განვითარდეს და მე მგონი განვითარდება აუცილებლად და არც არავის არაფერზე არ გაუფრთხილები ვარ. სტიქიის ზონაში გარკვეული წესებით უწევს მედიას გადაადგილება. უშუალოდ შოვის ტერიტორიაზე ეტაპობრივად რამდენიმე წუთის განმავლობაში შევყავართ.
სპეციალური ნებართვების საშუალებით, თუმცა დღეს იყო შემთხვევა, როდესაც უკვე მხოლოდ ოპერატორები შეუშვეს ზონაში და ჟურნალისტებს შიგნით გადაადგილების უფლება არ მოგვცეს. სწორედ ამიტომ ოპერატორებს უწევთ საკუთარი ფუნქციებთან ერთად ჩვენის შეთავსება. დღეს ბექა ჯორჯიაშვილმა შეძლო ჩაეწერა ის მოხალისე ჩეხეთიდან, რომელიც შეფზარეული არის და რომელიც მაშველებისთვის ყოველ დღიურად 200-დან 400 ულუფამდე საკვებს ამზადებს. ის ერთ-ერთია, რომელიც სტიქიას ოჯახის წევრებთან ერთად გადაურჩა. ცელ ინტერვიუს მოხალისესთან და მის გუნდთან ერთად შემოგთავაზებთ მთავარ გამოშვებაში.